Parlamentში დღეს საქართველოს პრეზიდენტს მოუსმენენ სალომე ზურაბიშვილი ქვეყნის მდგომარეობის უმნიშვნელოვანეს საკითხებზე პარლამენტის წინაშე ყოველწლიური მოხსენები წარდგება. პრეზიდენტის ადმინისტრაციის ინფორმაციით სალომე ზურაბიშვილის მოსმენა საკანონმდებლო ორგანოში 14 საათზე დაიწყება. პარლამენტის რეგლამენტის მიხედვით საგაზაფხულო სესიის ფარგლებში პრეზიდენტის ყოველწლიური მოხსენებით გამოსვლა, როგორც წესი პლენარული სხდომების პირველ დღეებში ხდება. უკვე ცნობილია, რომ საპარლამენტო უმრავლესობას პრეზიდენტთან კითხვები არ ექნება. როგორც უმრავლესობის ლიდერმა მამუკა მდინარაძემ განაცხადა, რეგლამენტი კითხვებს არ ითვალისწინებს და ამიტომ დეპუტატები მოუსმენენ პრეზიდენტის მოხსენებას და შემდეგ მას შეაფასებენ. ოპოზიცია კი სხდომების ბოიკოტირებას აგრძელებს და აცხადებს, რომ სალომე ზურაბიშვილის გამოსვლას პარლამენტში არ დაესწრებიან. იქნება მხოლოდ პრეზიდენტის მოხსენება და ამის შემდეგ ჩვენი გამოსვლები ბუნებრივად ამოკიდებული იქნება იმ პათოსზე, რაც ექნება პრეზიდენტს. ჩვენ მოუსმენთ ყურადღებით და ამის შემდეგ რა თქმა უნდა შევაფასებთ მის გამოსვლას, ასევე შევაფასებთ ჩვენ პრეზიდენტთან ერთად ქვეყანაში განვითარებულ მნიშვნელოვან მოვლენას. პრეზიდენტმა შარშანაც გააკეთა ძალიან კარგი გზავნილები, მათ შორის ჩვენ საგარეო კურსთან დაკავშირებით, ჩვენ დასავლურ კურსთან დაკავშირებით, ასევე ქვეყნის შიგნით მიმდინარე მთავარ საკითხებზე ილაპარაკა. შევხედავთ მის გამოსვლას. ერთია ის მუდმივი საფრთხეები, რომელიც ყოველ მის გამოსვლას მოსდევს ხოლმე, და იქნება თუ არა ესეთი განცხადებები, რომელიც შეიძლება ზიანი მოუტანოს ქვეყანას, და მეორე, უფრო ასე ვთქვათ, სუბუქი, რომელიც ყოველთვის ხოლმე სხვადასხვა შოუებში აისახება ხოლმე მისი გამონათქვამების სახით. ასე რომ აი ამ გავორებული გზნობით, ერთი სხვა ველოდებით ვანოს შოუსთვის პარასკევს მასალას და მეორე სხვა ასევე ველოდებით შიშით, ვაი თუ რამე ისეთი განცხადება გააკეთოს, რომელმაც ზიანი შეიძლება მიაყენოს ქვეყანას.